ვამზადებ კერძს, რომლის მომზადებაც იმდენად მარტივია, რომ დაგჭირდებათ სულ რამდენიმე ინგრედიენტი: ქვილი, მარილი და ცივი წყალი. შევურიოთ ერთმანეთს და მოვზილოთ მაგარი ცომი. შემდეგ დავასვენოთ ცოტა ხნით მაცივარში. სანამ ცომი ისვენებს, მე მოვამზადებ მწვანილის ასორცს, არომატულ, შემოდგომასავით ფერად და გაზაფხულივით მხიარულს, რომელიც დღეს ჩემს კერძს განსაკუთრებულად დაუმშვენებს გვერდს. დასვენებულ ცომს გამოვიღებ, გავაბრტყელებ და დავჭრი სასურველ ზომებად. თავდაპირველად ვაპირებდი წყალში მოხარშვას, მაგრამ ბებოს რჩევას დაუჯერე და მოვხარშე რძეში. იხარშება სულ რაღაც 7-8 წუთში. მოხარშულ ცომის ნაჭრებს ძალიან უხდება ნივრიანი მაწონი და ერბოში მობრაწული ხახვი. ასევე შეგიძლიათ მიირთვათ წვნიანი სახითაც, ნიორ წყალთან ერთად. გამიზიარეთ, თქვენ რას ეძახით ამ კერძს და როგორ ამზადებთ. მე კი გეტყვით, რომ ტაფაში მობრაწული ვარიანტი ჩემი ფავორიტია.